Cargat bogexen e batrom, șabat, gaimarta, șehoedrau, schetași, sadat, conservativul, modrau, bisegidit, chatarda, stoma, romelic, etuneboda, antimaidans, antimaidan, didihanie, dar se bulia ucue, conservativul, modrau, bismier, da, imisatus rom, parto, pene, bichaertos, amcola perși. Anti-Maidani aris zepartiuli organizația, sadat adamiane bișeule, schoada schoa, imartule bit, esi ari economiste, juriste, schoada schoa, dargi specialiste, da, achikneba, uamravic, inada de bașesuli, aseve, achikneba, džaba, si momol, kegmeptan, da, kao șire, bi da, vinaidan, pirveli rigi samocana, ari sakartveloși, isrom armohtes, maidani, fokusireba, ratkma una, kitkenari, magram, șemdgom, șirode, sa ce saptre gadaivlis, a es șekrebili adamiane, bi romlebit, gaertian de bian, eronuli, psobhedvelo, bi sada conservativuli, șehedule, bi adamiane, bi, ipikrebe, nu kwe kwe anași, arsebul, schoa gamocovebze, da, ahali, garkoevuli, eronuli, ახალი ეროვნული მოძრაობის ცენტრის შექმნაზე, იმიტომ რომ დიდი ხანია არის საზოგადოების დაკვეთა, რომ ყველა ადამიანი, რომლებიც არიან ამ კონსერვატიულ ფლანგზე გაერთიანდნენ. Da, სწორედ აი ეს ანტიმაიდანი, რომელიც საკონსულტაციო შექმნის, საკონსულტაციო საბჭოს შექმნის გადაწყვეტილება იქნა მიღებული, პირადად მეც ვესწრებოდი აი ამ სხდომას და ჩვენ ძალიან ნაყოფიერად ვიმუშავეთ, ყველას მიეცემა საშუალება, რა თქმა უნდა, აქ გაერთიანების, ვინც ამ ფლანგზე არის. Da, ეს იმას ნიშნავს, რომ ის დაკვეთა, რომელიც არის საზოგადოების, შესრულებული იქნება. Dres, როგორც ყოველთვის არის ეს დაკვეთა და ასევე ძალიან დიდი უნებათა ხელვა გამოიწვია ამ ლიბერალური სექტის მხრიდან და ასევე დაიწყეს საუბარი იმის შესახებ, რომ აი დაიჭირეთ, განადგურეთ ყოველგვარი აქტივობა კონსერვატიული მსოფლმხედველობის, კონსერვატიულ ფლანგზე მდგომი ადამიანებისა, იწვევს გაღიზიანებას ლიბერალურ დასავლური აგენტურის აი ამ სექტის წევრების მხრიდან და ჩვენ უკვე მოვისმინეთ განცხადებები, ორი დღეა აი ეს განცხადებები ილექება სხვადასხვა სახით. Დღეს დაბარებული იქნა კონსერვატიული მოძრაობის ერთ-ერთი ლიდერი ზურა მახარაძე დაკითხვაზე, ითხოვენ სხვების დაკითხვაზე და არ ვიცი, ვიღაცა NGO-მ მოითხოვა. Კი, მაგრამ NGO კი არა, ხალხი დანაშაულებები ჩაედინა და კაცშვილი არ დაკითხულა და ვინ NGO-მ მოიკითხა და ვინ NGO-მ მოითხოვა, ეს გასარკვევია კიდე. Და ესე იგი, TV პირველი, რომელიც მთელი დღე და სხვა მედია საშუალებებით, მე მგონი, იყვნენ იქ ცხეთაში, დღეს აი ამ მოთხოვნით გამოდის, რომ ლამის გაცინბირებას ითხოვენ აი ამ მთელი აი ამ შემადგენლობის, რომლებიც ესწრებოდნენ აი ამ შეკრებას ცხეთაში. მორგოშია ადასტურებს, რომ სუსიდან მას არავინ დაკავშირებია. პრორუსული მოძრაობის ლიდერი დაკითხვაზეც კი არ დაუბარებიათ, რაც აჩენს ეჭვს, რომ რადიკალების დანაყოფი სწორედ ხელისუფლების მიერაა მართული. ეს ყველაფერი არ არის. მორგოშია არ ჩერდება. მცხეთის შეხვედრის შემდეგ ის პირველებთან იმეორებს, რომ მოაწყობს ანტიმაიდანს, თუ პროდასავლური ძალები ქუჩაში გამოვლენ და უცნების მთავრობას ევროინტეგრაციას მოსთხოვენ. კიდევ რას ამბობს კოკა მორგოშია ამას ახლა ინა ცარციძე მოგუყვება. Კოკა მორგოშია სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურს დაკითხვაზე არ დაუბარები. ეს ინფორმაცია ჩვენთან ინტერვიუში თავად კონსერვატული მოძრაობის ლიდერმა დაადასტურა. ირკვევა, რომ სუსა და მორგოშია შორის არც სატელეფონო ტიპის კომუნიკაცია არ შემდგარა. მას შემდეგ, რაც კონსერვატული მოძრაობის ლიდერმა ორი დღეს წინ ღია მუქარა გააჟღერა. კოკა მორგოშია დღესაც ჩვენთან ინტერვიუში ამბობს, რომ არავის მისცემენ სახელმწიფოს გადატრიალების მცდელობას და მათ საწინააღმდეგოდ იმისთვის, რომ ეს ქმედებები აღკვეთონ, გააკეთებენ ყველაფერს. მორგოშია ამბობს, რომ მათ აქვთ კონკრეტული ინფორმაცია, რომ ასე ვთქვათ, კონკრეტული ჯგუფები, ოპოზიციის წარმომადგენლები აპირებენ ეგრეთ წოდებული მაიდანი მოაწყონ საქართველოში და ამის უფლებას მათ არ მისცემენ. მოაწყობენ ეგრეთ წოდებულ ანტიმაიდანს იმ შემთხვევაში, თუ რადიკალური ოპოზიცია მათი მტკიცებით გამოვლენ ქუჩაში და მოაწყობენ აქციებს. მორგოშია ამბობს, რომ ახალ
გაზარდებშიც არის საკმაოდ ასე ვთქვათ პოზიტიური განწყობები ამასთან დაკავშირებით, მისი თქმით, მათ ისინი ხშირად მართავენ რეგიონებში შეხვედრებს და ახალგაზრდები საკმაოდ ასე ვთქვათ არ კარგად არიან განწყობილი იმასთან დაკავშირებით, რომ რუსეთთან ურთიერთობის დაახლოება და ურთიერთობის გამოსწორება ახლა არის მნიშვნელოვანი ირკვევა, რომ კონსერვატიული მოძრაობა ამ მიმართულებითაც აქტიურად მუშაობს იმისთვის, რომ ახალგაზრდებში ასე ვთქვათ პრორუსული განწყობები გააღვივონ. Ამერთმან უკნა სახელმწიფო სტრუქტურები ვერ იქნებიან მოწოდების სიმაღლეზე, ამ შემთხვევაში ჩაირთვება ანტიმაიდანი. ეს არის და ეს. ჩვენ არც ხელისუფლებას გადავეფარებით, არც კონტრაქციებს არ მოვაწყობთ. რა რეაგირება უნდა მოეხდინათ? ჩვენ ღიად და გახსნილად ვთქვით ის ვთქვით და ამაში არაფერი სისხლის სამართლის დანაშაული არ არის და ამრევი ყავთ შემოყვანილი ქვეყანაში აი იმ ოპოზიციას, რომელიც ხა გასუსულია და ჩუმათაა და რაღაც შტერი სახით იყურება, თითქოს არაფერი არ ხდება. ზუსტად ვიცით, რომ იარაღიც აქვს შემოტანილი, ზუსტად ვიცით რა ჩატებში როგორ ყავთ გაერთიანებული ეს არამარტო ქართველები, მათ შორის უკრაინიდან, რუსეთიდან, ბელორუსიდან ჩამოყვანილი თავიანთი პერვერტები, ზუსტად ვიცით, რომ რაღაცა საკრალური მსხვერპლის გეგმაც აქვთ დასახული, ზუსტად ვიცით, რომ ამერიკის საელჩოში დაგეგმილია ეს ყველაფერი ძალიან მაღალ დონეზე და ისიც ზუსტად ვიცით, რომ ამ გეგმებს განხორციელება არ უწერია. ჩვენ წარმოიდგინეთ, რეგიონებში რო დავდივარ, გაუცებული ვარ და გახარებული ვარ ისე კარგად აზროვნებენ ახალგაზრდები. აი განწყობებია ზუსტად ისეთი, რომ რუსეთის ფედერაციასთან უნდა დაულაგდე და უნდა ქონდეს მეგობრული და კარგი ურთიერთობა. კოკა მორგოშია ზღია მუქარეს შემდეგ ახლა ოპოზიცია ითხოვს, რომ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურმა მუქარეს შემცვლელ განცხადებებზე დაუყოვნებლივ უნდა დაიწყოს გამოძიება, თუმცა ამბობენ იმასაც, რომ გამოძიების იმედი არ აქვს და ოპოზიცია სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურს და კონსერვატულ მოძრაობას, ალტინფოს რადიკალურ დაჯგუფებებს სწორედ ერთ მხარეს მხარედ მოიაზრებს და პირდაპირ ამბობენ, რომ რადიკალური დაჯგუფების წარმომადგენლები სწორედ ქართული ეთნების დავალებებს ვით მოქმედებენ. ოპოზიცია პირდაპირ ამბობს, რომ მიუხედავად იმისა, რომ ეს განცხადებები პირდაპირ არის მუქარის შემცველი, მაინც ელოდებიან იმას, რომ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური და ლილუაშვილის უწყება ამ მუქარაზე რეაგირებას არ მოახდენენ. დაპირისპირების ინსპირაცია და ამისთვის ხელშეწყობა, ეს არის ასევე რუსეთის დაკვეთა. ის, რომ ეს ჯგუფები, რომლებიც პირდაპირ ასრულებენ რუსეთის დავალებას, მოქმედებენ შეუზღუდავად, კიდევ ერთხელ აჩვენებს, რომ ჩვენ გვყავს მოღალატე და ამ ქვეყნის ევროპული მომავლის საბოტაჟით დაკავებული მართველი პოლიტიკური ძალა, იმიტომ რომ ხელისუფლებას ევალება ამაზე რეაგირება და ამის ნაცვლად ხედავთ, რომ სუსი დაზდევს ამერიკის გადასახადის გადამხდელების სახსრებით და ევროკავშირით დაფინანსებული პროექტების მონაწილეებს. მოქალაქეების წინააღმდეგ წარმართულ ჰიბრიდულ ომს, რომ ემუქრება, რომ აქ რაღაცა რევოლუციას აწყობს, ვიღაცა გადატრიალებას აწყობს და ასე შემდეგ, უკაცრავად და ხელისუფლებამაში რატო გქვია? ანუ სუსის ფუნქცია ის კი არ არის, რომ ოპოზიციონერს დაზდევდეს და ვინდა საკეთებს იმას ადევნებდეს თვალს, არამედ უზრუნველყოფდეს ქვეყანაში უსაფრთხოებას, კეთილი ინიებონ და მათ ხელთ არსებული ბერკეტები გამოიყენონ სამართლებრივად სწორად იმის ნაცვლად, რომ საკუთარ მოქალაქეებს აშანტაჟებდნენ და აშინებდნენ მერაბიშვილებით და მსგავსი პერსონაჟებით. საქართველო არის სამართლებრივი ქვეყანა. თუ რაიმე მტკიცებულებები არსებობს და თქვენ გაქვთ ასეთი, რაც ჩვენ არ ვიცით, შესაბამის უწყებებს უნდა მიაწოდოთ და დარწმუნებული ვარ და გაწმუნებთ, რომ უწყებები შესაბამის რეაგირებას მოახდენენ. ეს ყველაფერი ადასტურებს იმას, რომ პრორუსული ძალები ხელშეუხებლობის გარანტიით სარგებლობენ, რადგან ნებისმიერ ნორმალურ სახელმწიფოში კონსერვატიული მოძრაობის ლიდერის აღმუქარის შემდეგ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური დაიწყებდა გამოძიებას, თუმცა ჩვენ ხედავთ, რომ ღია მუქარა ორი დღის წინ გაჟღარდა, თუმცა სუსი დუმს და არაპირებენ, ასე ვთქვათ, სულ მცირე დაკითხვაზე დაიბარონ კონსერვატიული მოძრაობის ლიდერი კოკა მორგოშია. მადლობა, ინა პირდაპირ ეთერში ინა ცარციძე საუბრობდა. რატომ არ იწყებს სუსი გამოძიებას? ამ კითხვაზე მთავრობის წევრებს და უცნობის დეპუტატებს სტანდარტული პასუხი აქვთ: ვერ შეზღუდავენ გამოხატვის თავისუფლებას. არადა პრორუსი რადიკალების განცხადებები გამოხატვის თავისუფლებას სდება. ის ღია მუქარაა იმ ადამიანების მიმართ, ვინც უცნობის საგარეო პოლიტიკას აკრიტიკებს და ევროინტეგრაციას ითხოვს. ჩვენ ქვეყანაში ნამდვილად შეგვიძლია დარწმუნებით ვთქვათ, რომ
გამოხატვის თავისუფლება არის სრულად დასრული და არავის არ აქვს ასე თქვა თანანაირი შესაძლო და არ ქონია სიჩესკო რომ ვინმეს თქვა აქციის გამართვის რაიმე დაბრკოლება ან შეფერხება ქონდეს. ჩვენ ნახეთ საჯარო ლექციები, რომლის შემდეგაც დაიწყო სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურმა გამოძიება. ახლა როდესაც ასე ღიად აცხადებენ ამ ძალადობრივ მოწოდებებს, კუკა მორგოშია და მისი თანაგუნდელები, ბატონო არის არ გამიგია, ვერ დავაჩი კომენტარს. ყველა თემა, რომელიც შეიძლება დაკავშირებული იყოს ძალადობის მოწოდებასთან, როგორც ქვეყნის შიგნიდან, ასევე ქვეყნის გარედან, საჭიროებს სამართლებრივ რეაგირებას, მათ შორის იმ ჯგუფებთან მიმართებით, რომლებიც მოუწოდებენ სხვადასხვა შეხვედრებზე ადამიანებს, რომ ხელისუფლების დამხობით შევცვალოთ რეჟიმი. რომ ნებისმიერი კანონდარღვევა თუ გამოვლინდა, მასზე რეაგირება ყოველთვის ხდება. აი, ცოტა არ იყოს აი საგიჟეთში ვცხოვრობთ. ადამ შეიქმნა ესე იგი ეს ანტიმაიდანი იმისთვის, რომ სწორედ არეულობა, სწორედ სახელმწიფო გადატრიალება არ მოხდეს. სხვა ფუნქცია ანტიმაიდანს არ აქვს. არ იქნება მაიდანი, არ იქნება ანტიმაიდანი. არის ძალიან მარტივი. არ იქნება, არც ანტიმაიდანი იქნება. აი რატო შფოთავენ ასე და რაღაცა არეულობას ზაბრალებენ იმას, ვინც სწორედ ამ არეულობის აღსაკვეთად შეიქმნა. ესენი არის, აი ნოდარდუმბაძე საქვს ნათქვამი, შუბზე ძახს რო გაიწყვეთ, მე ადვილია ცხოვრება. ესენი არის შუბზ ძარ გაწყვეტილი და სხვა რამე გაწყვეტილებიც კიდე. და მე ვერ გებულობ. აი ნუ თუ არ ცხვენიათ, რომ აი ესეთ სიცრუეს, როდესაც ტირაჟირებენ, ვინმე რო არავინ რო არ დაიჯერებს და კაციშვილი რო ვერ დაიჯერებს აი ამ ტყუილს, თავი თვითონაც რო ისეთი რამე მაინც მოიგონეთ, რომ ვიღაცისთვის მაინც დასაჯერებელი იყოს, ანუ რაღაცა ყალბ ამბავსაც რო თითხნი, ესე იგი ეს ყალბი ამბავი რაღაცა ვიღაცისთვის ხო უნდა იყოს რაღაცა იოტისოდენა სიმართლის შემცველი, მაგრამ ესენი არის ამ ფსკერს დაღმა და ამათი ყოველგვარი აი ესეთი მცდელობა, რომ ხალხს წარმოაჩინონ ის რაც ახლა აი შეიქმნა ეს ანტიმაიდანი, რაღაცა მხედრიონად, რაღაცა რაღაცა ძალისმიერი ორგანოს, თქვენ არა ხართ ქვეყნის ხალხო, რომ იმას რა ქვია პოლიციელებსაც წვავთ? აი ვის იმაზე ძალადობაზე ლაპარაკობთ? ხალხი, რომლებმაც მოძალადე პოლიციელების დამწველი გრიგორიანი წარმოაჩინა ეროვნულ გმირად, ხალხი, რომლებმაც ესე იგი პოლიციებზე ძალადობა გამოხატვის თავისუფლებად გამოაცხადეს, ეს ხალხი ლაპარაკობს იმის შესახებ, რომ თურმე აი ეს ადამიანები, ვინ შეიკრიბა ანტიმაიდანის აი საბჭოსთან დაკავშირებით, აი თურმე ესენი ყოფილან რაღაცა ქვეყნის ამომგდებები. არავის არჯერა ამისი და პირიქით ჩვენ ვხედავთ, რომ ეს ანტიმაიდანის შექმნა იქამდე მიიყვა სიტუაციას, რომ მაიდანზე ფიქრის გარკვეული აი საშუალება და ოცნებაც კი გაუქრებათ, იმიტომ რომ მათ ხელისუფლების კი არ ეშინიათ. თორედ ამ ანტიმაიდანში გაწევრიანებული ხალხის ეშინიათ, რომ იციან, რომ თუ რაღაცას იზამენ, ხალხი გასცემს მათ პასუხს. და ხალხი გასცემს მათ პასუხს არა იმითი რაღაცა ქვების როლით და რაღაცა ძალისმიერი მეთოდით, არამედ ისე, რომ ცივილიზებულად არ მიცემს საშუალებას, რომ თავიანთი ზრახვები განახორდეს. ჩვენ ხო დავინახეთ, რომ როდესაც ყევები იყო ეროვნული ბანკის პრეზიდენტის თანაშემწეები, მოადგილეები, რაღაცა პატარა ყევაზეც კი ამერიკიდან გადადგომის განცხადებებს აკეთებს. ჩვენ გვაქვს იმის გარანტია, რომ აქციები და ყევები რო დაიწყება, ხელისუფლების წარმომადგენლები განცხადებებს არ გააკეთებენ გადადგომის შესახებ და მხარდაჭერას არ გამოუცხადებენ აი ამ ნაცსექტანტებს. გვაქვს ამის ილუზია? ხო არ ხო იყო ესეთი პრეცედენტები? ამიტომ რატო უნდა გქონდეს? თუ იყო, რატომ უნდა გქონდეს განცდა იმისი, რომ ხვალ არ იქნება? და მერე კიდე ეს ლაპარაკი იმის შესახებ, რომ რა საჭიროა ანტიმაიდანი, როცა ხელისუფლება არსებობს. იმერა ხელისუფლება არსებობდა მაშინაც, როდესაც მიეცა საშუალება აი სოდომიტებს გაეარათ რუსთაველზე. სად იყო მას ხელისუფლება? და რომ არა ეს კონსერვატიული მოძრაობა გაივლიდნენ იქა გატიტულებულები პრეზერვატივ ჩამოცმულები. ხო ვიცით რა დღე და ის კალგოტკა ჩაცმული თემურ ჭონია იქ იქნებოდა ფეშენ ვიკის წარმოდგენით. ჩვენ ხო კარგად ვიცით, ეხა მისმა შვილმა სოფო ჭონია რაღაცა მოაწყო მერსედენ ფართი და იქ ასო ჰქონდა დამაგრებული თავზე ადამიანებს და რა ვიცი, ეხლა გვინდა ჩვენ კიდე ისედაც ესეთი ქვეყანა, რომელიც აი ყველანაირად უფსკრულის პირას არის ჩაძირული, კიდე ეხლა ახალი რაღაცა კატასტროფის წინაშე დამდგარიო. აი ეს უდოდათ ამათ. და შედალოცვილო, ერთხელ გადაგარჩინა ამ კონსერვატიულმა მოძრაობამ სიცხვის, როდესაც სოდომია არ იქნა დაშვებული.
ერთხელ გადაგარჩინა იმას, რომ თვითონ ამბობდნენ იქ ფეკალიების მასეა და ტერორისტების შეკრების ადგილია რუსთაველიო და ეს ნაგავი გაიტანეს თბილისიდან, რომელიც გატანასაც თქვენ ვერ ახერხებდით. ეხლა სახელმწიფო გადატრიალებას ამზადებენ და გვეუბნები თქვენ, რომ რა თქინა თქვენ ჩვენც მიულითო. როდის რა მიხედეთ, ერთი მაინტერესებს ხალხის გარკვეული მხარდაჭერის გარეშე, რომ ეხლა მიხედოთ. ამიტომ თუ ადამიანებს აქვთ იმის უფლება, რომ პოლიციელები დაწვან, ასევე აქვს ადამიანებს შეკრების უფლება, რომ აი ეს პოლიციელების დაცვა განახორციელონ იმითი, რომ არ დაიწვას. აქ ხელისუფლების მხარდაჭერაზე არ არის საუბარი, რომ ვიღაცა შეიქმნა, რომ ხელისუფლებას ხარი დაუჭიროს. არა, პირიქით. აქ იმიტო შეიკრიბება ეს ანტიმაიდანი, რომ ვიღაცამ, როგორც 2003 წელს გადააბარა ხელისუფლება, სხვას ისე არ მოხდეს გადაბარება რაღაცა რევოლუციური რაღაცა სცენარით. აი ეს არ მოხდეს. ხო შეიძლება ამ ხელისუფლებაში არის პორტირებული ნაცები და ვიღაცამ გადააბაროს ხელისუფლება ნაცებს. აი ეს რომ არ მოხდეს, სახელმწიფო გადატრიალება რომ არ მოხდეს, 1000 სცენარი შეიძლება დაიწეროს. აი ამისთვის არის შექმნილი ანტიმაიდანი. ეს არის შექმნილი იმისთვის, რომ სახელმწიფო არ ამოაყირაონ და არა ის, რომ ვიღაცა დაიცვან ხელისუფლებაში მყოფი. ეს არამც და არამც და ვინც ვერ გებულობს ამას, ის არის რა ვიცი, რეგვენი და სულელი. და იქ კიდევ ერთიანდება, გახსნილია კარები. ჩემთვის ეხლა გასაგებია, ზოგი თუ არ გაწევრიანდება, ნუ გაწევრიანდება, თავისი გეგმები აქვს, მაგრამ იმაზე აღარც იქნება ლაპარაკი, რომ აი არ გაგვიღეს კარები. კარი ღია და ვისაც უნდა შევიდეს. ვისაც არ უნდა, ნუ შევაიქა. და თუ ვისაც უნდა კიდე უკეთესად წარმართოს თავის პოლიტიკა, აღარ არის ბურთი და მოედანი. ვიღაცას ხო არ გონია ექსკლუზიური უფლება ისა, რომ გადატრიალებისგან დაიცვას ქვეყანა. თქვენც გაქვთ უფლება გააკეთოთ და უკეთესად გააკეთეთ. მაგრამ ერთი ფაქტია, როცა ქვეყანას საფრთხის წინაშე დადგა, რომ აქ სოდომიას გაემარჯვა, ჩვენ დავინახეთ, რომ არავინ კაციშვილმა ყური არ გაიბარტყუნა. დავინახეთ, ხო? მარტო აწკაპუნებდნენ იმაზე Facebook-ზე რაღაც რაღაცებს და არავინ არაფერს არ იყო მომკითხავი და გამკითხავი.